Давай. Was geht hier vorne? Haben wir jetzt die Zeit noch schon mal? Wir haben hier viel. Lukas schon, was ist das? Oh, das haben wir. Wer ist denn das schon? Alles mit der Karatelle, du sitzt mal jetzt an. Nun passt du korrekt. Ich kaufe mich schon das Smoky da, wie gesagt. Alle mit der Gaussmoke, Gaussmoke. Ich fahre es kaum mit Auto, dass du vor der Gaussmoke. Nein, ich gehe mal, ich gehe mal. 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 Shifty. Shifty.
ასეა. აი როვესოდი კაცი გაჭედა მაგრამ ეგ ხარ ჭდება ვინმე კომპიუტერს და რამე სხვა ჩალიჩობს. ბრაუზერში შედის რა. ვაგდენ. ეხა ეს ბეკუაპ თუ кайბა იანდოთ წამოჩენ შუა სპიკაუ ანანია უკეთოთ რა ტოში დავა ჩვენო შუაზე სმოუკს აღებთ კეკე რა სმოუკს ხარ და 80 წელი ვარ რა ტოში აი სმოუკა მიდა შეგინა დაგაფრიდე ან მეგაზა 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 აა кай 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 ერთი ამა მარჯვენა კაცი რა გიქნა დავიდო კა კაცენ ეგემე უცენს მიხარები რა. ჩატაკები არა. ოკეი. კაცენ გასმოუკეს, კაცენ გასმოუკეს. ნაის. მოიჭოლი ისი რა. კი შეიძლება. ოცენი ამოვიდა ახლოს. კარგი ვაფშე. შუა ზარს ორი კაცი. ან ერთი. სიგნალი, სიგნალი, მოიჭოლი და გადა გადა გადა. არ მინდა ჯობ შეკავ არ ჩამოვიდა. გადადი. გაცენ ზია ბას ფრეში, გაცენ. ბი. შემოდია? კი. ეხლა რები გულ ამოკლე. სკუტიანი, ოდიანი შემოვიდა. რა არა. ცოტა ხენ ჩის მისტა. სანი ხო, სანი ოდი. სა, მეკე საუდი, ჩენ ჩენ ისნის. საუ. კი. აი ბიჭი. თავი თავი ამ აბზაჭი ამ თავი გამოვაჩინო ძმა საბა მარჯვენა ხუა ჩავედო რესპაუნდა დროპი არა მოგვარავდი. დავსმოკეთო ძალიან. არა, გაგო, სწორად. ის სპარისტეში ნიმარცა გიქო. კი, რა, რა ზე ერთი ფავს. აუშვი, აუშვი. არ кайთამაში, რა, ერთი ამ სიგიზე ვიხარ. სპარი ხასი, მამაც კიდე, კიდე მაქვს, კიდე მაქვს. სიგიზე შეხარ. ბიჭო, ბიჭო. ოღონდ აუშვი შუა და სამდას. სამა. სამა შუა და პროჟექტი ნება მომდეს, კაცი. ზელენი აიღო. ნუ ბიჭო, აიღო ზელენი რა. მოდი, მოდი. მოციანი აიღო. ჩვენ ხედავთ როგორ თამაშობთ. ხედავთ ის პრეზე იყო ორი. შენ და შენაობს. ერთი შორტანს როს მაქვს 20 20-იანი ხა 20-იანი ორი კაცი რა შავოციან აი გაშოციან აკი ჯა შემოდიან პოსტად განა შოდა გადავიდე კონსეპტთან მოდი გადავიდე გადავიდე რა სად ვახარ მიგეთ ხარ კაცი შეკავ ვაჩა საგაი სამამაგი 20-იანი ხა იყო ე გას მოდი ბი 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 აი გიო პლატი ნაგი ძელბა ფეკ მე გადავდო მე თქვენ თავ ხო სამი სადი პლატიდან სამბრანდა შემოვიდა შემოვიდნენ გოვეთა 4 და 5 მაგრამ დამეულოთ პოსტ ამ 4 და 5 ის თავი სამარაულზე 3-ს აოფეთ კი მაცე 2 წამ დამაზღვია 3-ს აოფეთ კი მივეციო 3 კიდე 4 სმოუ ბანას უკა ბანი გავასმოუკე წითელი ვარ გოვეთა წიწი პლატი შენ სმოუს იყოლე სმოუს იყოლე 3-იან მინუსი ტუპოი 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 მისე აბალა სააღურ ბიჭო ნავაი თქო საუბრები და რა ხო ისე პროფი მინდა მეც რა შეიძლება პროფი დაი დავა ვაგდე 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 სინალ რეფონს ზი ამაგე აი მე აი კალებს სერვერი მე გაკეთებული აა დაი ბიჭო არ მოგინდა რა ბოლომდე და დავაი დავაი ხოლმე რა შუშაში გიდა გავფრაში არ გინდა მე გავა გავოთქნა კი გავმოსო და უკაში ამას მე და გადა უკაში ამას სამა უკაში უკაში სპაინაცი
Gagu durma munkra, shvali ez. Gatzen zagar ukurek, gatzen zuegar ukurek. Ja, ale, shvali jako sari. Otzi gani, gatzen dut dami gogo da. Shvali mogide, shvali hori gatzen, jako, ez te ia. Gagu durma. Lexem, še modide, še modide. Gagu durmi bat. Gagu durmi bat. Servere. Otzi gani. Otzi gani. Ino shvali. Idi oceani, oceani, oceani. Oceani, a veliki su dobro. Idi, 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 brat. Nikuš, flash, ne fali, gdje mogu naša. Šuva za evite, gledajte, agaš je, agaš je. Agaš je, agaš je. Taj kao je drvo jako biti. Če gdje je? Kako to, ali taj se? Kad sam cel, oni, ara, evite. Minus oceani. Samo se. Bonti, tu pinche! Nice, nice! Amo ti dia, amo ti dia. Amo ti, amo ti dia. Amo ti dia, amo ti dia. Amo ti dia, amo ti dia. Amo ti dia, Mađure sami kac, mađure sami kac, kao je dukan. Ljudi va, ljudi mnogo da daći. Najs, daći se kvaliti. Tako, geli. Flesha, što te gaj dukan, prosi kao flesha šuva? Mi gasuli ovdje, blend jo. Ali teži ma, tu mi na telonu. Koga je hrti vorni, da vorni. Jel ti ga upleše šo, sada ti pavi dopki kao. Chvala dobro, gogoriz, chvala dobro. Šu mi smo rešijali? Ti feša. Banan cel tijel jako. Gdje shodi? Švali još se spiti. Šu ak, učili bi ga davo di pise, da? Samo feša bi ga. Ara, da ti je to loše. Ara, te li jan mak. Banan je žen. Najs, goga. Kehmare bi, nika gacile, nika gacile, kehmare bi. Ukule. Chilo, chilo. Nice. Banane minus. Celo tu con, no? Celo tu. Tamo io fanno. Un po' di sugar adesso, tu guarda, brat. Sta, mi c'ho ne parlato. Ah, cari, brat. Nice, nice, boys, nice. Paroli, dai, brat. Ci sono da un po'. Oh, qui. Paroli. Ciao, ti guardi e tu la vuota. Ok, ricorda da un po' di ora. Ok, ok, gambo, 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 Ej, me ne mogu idem blindio, ocijen. Še mogu idem, defalzi ja. Ovdje ide ovdje kac, imenom. A zel imam gude? No mi gacenic, to radi halit. Roče da gacenic, mogu ima? Blindio. Defalzi ja. Ocijen, ocijen, imam gude. Ente, ente. Ești mai la pare că mi-am zis, nu știu, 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 Pa nećemo nekako gavu dude. Plešam. Gavu pleši. Gavu duli gorne, gavu duli gorne. Gde gavu pleši? Čemo tamo? Špani čao, gdje su tamo? Maša vodi, da, idi. Mađu ne su tamo. Vidim. Gavu duli, cesti gavu duli. Ako, sako smisli. Ti sam pozicijali, ne da. Ti sam pozicijali. Da, ono sve, ti sam pozicijali. Kješen tamo, kješen tamo, gdje jo. Ali, da, ne, ti moramo biti tamo. Minus očaj. Kide kaci? Pa upcu abde. Šuj smo šijali? Šuva kaci, biće šuva kaci. Eti bana šuva. Eti bana. Stoji, prvo, ne da mi se uvijek.
ბი შემოდიან ბიჭო. ჩითელი კიდე. კლენჩი ერთ-ერთი ჩიხი მე მგონი, ორი სანტი არის ორს. მოდელი გაფრინე. ერთი წითელია მე მგონი ესმის? აიო. ჩადო. ერთი აქ წეოთხიანზე ერთი აქ სამი კაციან ოლიანზე ბოის ორი კაცი უკან გავიდნენ შუაზე გავიდნენ ერთი ერთი ძალიან წითელია რა 20 აქ იმენა ერთი ჩუ ეი ეი წეოთხი აიზე პალი ერთი შპანი იარანე ფუნჩი გისა იყო 20-ანზე ამა დაიღო ხა საბა მანდი გავიდა თავი ხმის თვით იე ხოლო აა ერთად ჩაჭი თავი ხმის ვარ არა ეს ახლა გასტო და შემოდა და მიდა ის მაგრამ ოკეი რა უნდა სწორად ერთი ოცენ კიდე სიტიზია სერგონე მო მოკალი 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 ნაის აი ბიჭი ხარ ოთხი რა დავა დავა ხოდი რა უნდა და ამენია სამი მე ის მომწონს აა ფაზე რა ჩიო გამის მომდი იო გამის მომდი რა იო ფაზე რა ოკეი რა თქო ფაზე ვიდა იო ფაზე რა ოკეი სამი მომიშო ну а то. Наше бит гоу сам. Программа. Ай, сигареты. Так что мне сам то. Гави, гави. Мне не мусудия. Кина гау флешода, авиот мне.
Ρούκα κασία, ε! Ρούκα κασία. Λούκα σε αυτό το σημείο. Αυτή είναι η κασία. Κάμε σε αυτό το σημείο. Σε μου είδε, σε μου είδε. Σίτι, σίτι, σίτι. Σε μου είδε, σε μου είδε. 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 Σε μου είδε, Арчи, ауди саба. И, როგორ არა და. Ალბათ ბაზაში დამახო ორი კაცი. ხოდა მომისწრე. ხმარ ვერ გაგაგონე, გითხარი გაფაშე თქო და გუიანი იყო შემოვიდა. ეი, ხო ხუი არა. Nice. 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 Nice
ფაფენი კარომო მიგეთ სნაისტი არ იქნება იმენა. აი მე არ დაგიძოს ბიჭო, რაღაც არ შეიძლება. თომი და მოჩა მოჩა რა დაგიძო. მაგი. ჩა ჩა. დედას ისაუ იქ ხელი არ შეიძლება რა თქმა უნდა იმასაც რომ მოგვიდეს. მაიც პირალ ხაში რა შე. შეიძლება უესტა ვაჭული მინდა რა ზონი. ფერას კიდე მაგ. მე დავარდე უესტას და მასალა. ერთი ერთი კაი მომენტი ვერ გადავიდე ბიჭო რა ხდება თო ერთი ფესა შვალზე ყავდეს ოთხი ბანანი კონტაქტი ბანანა ვახმაურობ მე და მოვედი ოკეი დავაი დავაი ალზე просто იმენა ჩაზე მინის ველონა ოკეი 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 ბოლოს ფალზე მიდივარ ტეიზე მიდივარ ხო ხო ბოლოს ეზე მიდივარ ოცი ასე გადავიდე ერთი ბოის ხუთა შევიდე ვიდი ჩეკ ოცი დგას ასე ჩეკ ზე იყო ცოტა დავნახე ბანანსა ეცა ბანანსა ფას მიზე შენ ზეა ხო საერთოდ ოთხი მივიდა სამიაშია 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 და დავსტო უკვე დავსმოკო ვიტ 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 სპარიკაცი ისმო გადავიდო მოსო ხედავა თავი თავი თმალ ფეშოპოციან ფეშოპოციან მოძმაო მინიმუმ ორი ბიჭი გაცენ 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 გაცენი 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 პრენტ პრენტ პატარა ქუშა ნახე ნიფა მოკარი кай ხარ კიდე პატარა ქუშა მინუსები მე ფლეში გაქვს მე არ მარკო მე არ მარკო საკო მარკო სამა მარკოში მარკოში ფარტავზე შუას მე და გასდოთ მოდა ფაშეო ფა და ჩემთან ფანაში არ ხოცებ გის არი ფლეში სამიანში რო სამიანში შევიდეთ მისე მინდა ფლეს რა გაქცევს მაგა გორ და შევი თან დავა მიდივარ აფლაშე ნუ ისკუნდო. აი ძია ძია მაიცა მაიცა. დავა შევე შევე. ხუთიანი ხუთიანი ბლაინდია. დავაი. ხუთიანი. აი ბიჭო. ორი ხუთი. ორი მეფე. სიკი სორკენა. შო. ნუ სიკი. ნაის ბოს. ძალიან მარტივებში. მე თვითონ ხავ მე ხა ჩამოეტენებია და წილად ვიყავ რა ცოტა ის ფოლდი თამაში. ისე ეს ერთი ბაზი დავა შეხამ და სამა მოიგო და შეიძლება და თამა. აი მე ვიქნები მარჯვენა. ყავს რაშა თავ გამიფლეშეთ. შვასი გიშულა ოკეი. 20 ფლეში მე შემიძლია მიხარით. ვისვარ ბანაშე. გაფლეშე 20. ბანენიტენება, ბანენიტენება. გაფლეშე 20-იანი. ვისვარი? ფანონას მიხვედი ვაფშე მოსმი არ გუნდა ფანონას მიხვედი და შუა გაიზმოკა შუა გაიზმოკა რაც ორი ოჩა შუა ფლეში ფლეშა მოციას მიდათ ჯერაცა საკარეს კონტროლი მაგ ორი კაცი გაცენზია ბოლოს ორი გაცენზია ფლეშეშო
გავფლეშე 20. არა, გავერე. არის უკვე. ის პატარა ქუშა იქნება, ეს ორი იყო მან. პატარა ქუშა, ძირი ქუშა, ფლეშა, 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 ფლეშა. ლამპიონთან. უკან გაცენი ერთი. ერთი უკან აუტი. აუტი, აუტი გაცენი იყო, აუტი გაცენი. ოკეი. მიგა ფლეშა და. აი, ზოგიერთი. და ქუშა. პოციას გიყურე, ბრო, პოციას გიყურე. ო, ის. აუ, შეიძლება ის პარი შეიძლება იყოს. მოდი ორივე მომთანი. მაინდი ვარ. არა. ერთი უჭო და მაინდი ვარ, მაინდი ვარ, ბრო. არ მოუშვებ შეთან, მარჯვენა მხრიდან. ქუშა, ქუშა ლო. აი, კიდე უბიარია. მე გავასტრებ, ისე აბერ გავასტრებ. მეფე საუბრები. ეს საუბრები. აი, ეგრე ვიცი სამამაკაცურა. ოჰო. დავა, დავა, მე. შუი ზარაშო ჩემიდა, აი ეს თუ მაგ. არა, არა, არი ნარა. ორი შემიერცი დანიშნე და ოქროს საზე და ჩავლობდი სამბატონ გულაოში. აი, კიო, შეფლე შე მიეც პირველი კაცი. მე შევას ფაშავს. გასმოკე, გასმოკე ფლეშა უკიდე, გავფლეშე ერთი ზევიდან. გავშედი ეგრე მამაკაცურად. თუთია. არ გასეკ, მინუსეკ, მინუსეკ, სამი შემო. შემო. გაჩი, გაჩი, გაჩი. ასე თვითონ შვა. არა, არა, არა. რუკა უკვე. ორი კაცი, ორი კაცი რუკა. ო, რა ვარ? მე მე. სად? შეხ შემოსული ერთ. აა ხუთიენ მეთქი მიყურე. მე? ამათ მაგრამ კიდე აქ ორი ეს მა. კიდეა. მეცე! სამინეთ ზობიო. ზავო. სამ სამ. დაგავს. ოპი საშოვა და არიერთი. კულად მაღებია ბოლო რაუნდში მინუს 5 ვითხამ მინუს 5 ვითხო ბოლო რაუნდში ბიჭო შეიძლება გამიჯეს ეგრევე მივაცხენი ბაზა დატოვე ბიჭო ერთი ხელი წოდა ეგარ არა არა ორი ხო ერთი მინდა შოს ხო წარო ჩემოეწენებია ბანასლოშაო კაფეში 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 20 ან თოში რუკა ფილად იყავით ბოლის რა 20 ან გავფლეში რუკა სტაილო და ზურა კონცენტრაცია სოკა და მელოდია და პლუს ფლეშა ბრო. იო, კონცი. კონცი არის ფუხეში. გაზე გასენი. შეგვიდები? გობი, რაინდი ვარ, კონცენტრაცია. გობი, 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 გობი. გობი არის. პატარა ფიშა. შევედი, შევდივა, შევდივა, შევდივა. შევიხარ? პატარა ფიშა, პატარა ფიშა. აგა, და კიდე ჭყალი და. ჭყალი და პატარა ფიშა. ფლეშა გა? ფოტოს ფლეშა. ის, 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 ის. ჭყალი და ფლეშა. ფალშო რა? там надо посмотреть. Смотри, пальто так. Женихе едут. Могу гулять, да, там он, значит, а тут чай. Ой, мне, а вот я дату Чрия, вау!